ახსრულების ეროვნული ბიურო ერთ საათში ოფიციალურ ინფორმაციას გაავრცელებს იმის შესახებ, მიმართა თუ არა კონტროლის პალატამ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ იძულებითი ახსრულების დაწყების თხოვნით. კონტროლის პალატაში კი ჯერჯერობით ამ საკითხს კომენტარს არ აკეთებენ ქართული ოცნების ლიდერს ჯარიმების გადახდის და გუშინ ამოეწურა დღეიდან კონტროლის პალატას უფლება მიეცა იძულებითი ახსრულების თხოვნით აღმასრულებელს მიმართოს. ივანიშვილის ადვოკატი შალვა თადუმაძის განმარტებით საახსრულებლო ბიურო ფურცლის მიღებიდან ხუთ დღეში ვალდებულია ივანიშვილს, აცნობოს, რომ საახსრულებო წარმოება დაიწყო შემდეგ ბიძინა ივანიშვილს კიდევ შვიდი დღე უნდა მიეცეს აღსრულებისთვის. ამის შემდეგ აღმასრულებელი გადაწყვეტს, რა იძულების გზით უნდა ამოიღოს ჯარიმის თანხა. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ივანიშვილი ჯამში 74 მილიონ 325 ლარით დაჯარიმდება.